მითხარი თვითმე რამე, თორემ გონია მარტო მე დარჩი ამ პარტიაში. ასე თუ გაგძელდა, გონი მართლა მარტო დარჩები, ბოცო. რამე უნდა ვქნათ რა? ასე უბრალოდ ხوار გავქრებით, იმისავით რა ქვია? აა ხო, პრუც. როგორც დაინახეთ, ძალა არის ახალგაზრდებში. როგორ მე უნდა მოვიზიდოთ ისინი? მართალია, ახალგაზრდებს არ ემახსოვრებათ მიშაზრო და დიდი შანსი გვაქვს. აბა, მიშამ რო თქვა საუკუნეები ვემახსოვრები ქართველებსო. გავიდა უკვე საუკუნე. მე ვიცი რა უნდა ვქნათ. ნაციონალების ოფისი კლუბად უნდა გადავაკეთოთ. დაგასწარით. მე გოუ-გოუ დენსერი ვიქნები. მე ფეის კონტროლი. მე ბარმენი. აბა, დიჯეი ვინ იქნება? მიშა. წარმოიდგინეთ რეკლამა. მხოლოდ ერთი დღით. ჰოლანდიელი დიჯეი მიშა ვან ბასტენი. ოჩაღზალიკო იდეალური გეგმა. ახალგაზრდებსაც მოვიძიდებს და დიჯეი მიშა ვან ბასტენსაც შევაპარებთ ქვეყანაში. მიშა! დუშ, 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 დუშ. რომ უკრავს ეგ დიჯეია, ხო? ვახე, საკარგი რაღაცა მოგიფიქრებიათ. ეკლესიები დამწველოთ. მოპირებდი ჩაბოსვლას. წვერი უნდა მომეშვადა. მაგას დიჯეობა არ ჯობია. დიახ, ბატონო მიხეილ. ვამბასტერი დამიძახე რომ არა. კარგი, ახლა მეწავალ. რამე ტრექს მომამზადებ საცეკვაო კლუბისთვის. თქვენ კი ახალგაზრდები მოიზიდეთ. იო! მართალია, ჩვენი ქვეყანა ნადგურდება, იღუპება და ჭაობში მიექანება, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა არსებობს ერთი დიჯეი ჰოლანდიიდან, რომელიც ჩამოვა და შეეცდება თავისი მუსიკით ქვეყანა სტაგნაციიდან გამოიყვანოს. დარჩი ჩვენთან ერთად, შოუ უკვე იწყება. ვერ ხედავთ ქვეხელებს. უნდა დავამხოთ ეს თავრობა. ეს თავრობა. ჩვენ უნდა დავამხოთ ეს თავრობა. ეს თავრობა. მერები მომავალ სათავეში, სათავეში და ყველაფერი იქნება მაგრად. მაგრად, მაგრად, მაგრად. რევოლუციები და რევოლუციები და ძანები და გლუოდი ტოლერატობა. ყველა ციხეში, ყველა ციხეში, ყველა ციხეში, ყველა ციხეში, ყველა ციხეში. საწობით ახალგაზრდობა. ალბათ თავრობის გადასაყენებლად. ეხ, წავედი მე. დაბრუნდი მიშა, არ გაფრინდე, არ ვიდა ბინოკლი.